Ჩვენი საქართველოს მერობის კანდიდატი რუსთავში თვითმართველობის არჩევნების შესაძლო გაყალბებაზე საუბრობს. ეროსი კიწმარიშვილმა სპეციალური ბრიფინგი გამართა. მერობის კანდიდატის განცხადებით მისი დაკვეთით კერძო კომპანია ეგზიტ პოლს ადარებს, თუმცა ამომრჩეველთა 90%-ი კვლევაში მონაწილეობის მიღებაზე უარს ამბობს. კიწმარიშვილის ინფორმაციით ნომერ 45 საარჩევნო უბანზე 11 საათის მონაცემებით 177 ამომრჩეველი დაფიქსირდა, თუმცა სულ რამდენიმე წუთში მათი რაოდენობა 245-მდე გაიზარდა. Serioziuli samonitiro. 11 საათის მონაცემებით ჩვენმა Da, igi vei ormuz da mei cu se ubanze, romlebit ert zona și arien gantau se buli, aris ყველა პირობა ნოყიერი ნიადაგი იმისათვის და უბრალოდ არის ჩანაფიქრი იმისა, რომ კრიტიკულ შემთხვევაში აქ იყოს გამოყენებული მანიპულაცია სიების ხელოვნური გაზდის საფუძველზე.